ეს აადე D1 და წამოერთი ჭკვიანად. და ხო გაგიდე. რა შობის ბიჭო დებილი სხვისია. ა სხვისია შენი მეგონა. ჩემი შეყვარებული ძმის ავეჯის მაღაზია DD1 ხო და მომისმინე ახლა არ შემარცხვინა და თავი არ მომჭრო. არა რამეს არ ვიტყო. რა კაცი მესულა სიძესალანი რო აუ რა კაი გამარჯობა უხერხულა თქვენ კალბო შეყვარებულის ძმა ხართ ხო? ვიცი ხო გუშინ კოცნიდან დევნახე ერთად რა განიცხვიდე ვერ მივხვდი. ხანდახან მე და კალბოს კოცნით მერე რა. რას კოცნით უხერხულა? ის სერიოზული არა ლოყაზე. უხერხულს ყნარად რანაირად ღეჭავ კევს ბიჭო რა. ეს ვარ შენი ბინისთვის. ხო ძმისა. ამას ბინა სად აქვს ჩემთან რჩება უკვე 2-3 წელია მართლა ვითომ ბინები. რა შენთან ვრჩები უხერხულა. რა მართლა ჩემთან წვება ფეხებში წვება ჩემთან ბაცას აკვამს მაგრამ კაი ბიჭია არა კაი ბიჭია აკვამს მაგრამ კაი ბიჭია მართლა მერე რა. გუშინ იმპერი გააკვა ორ კაცს სამანე გადაგვაძრო დედას გემწეპრიალებდა არ ნუ მიაქცე უხერხულ რა გჭირს? რა მერე ახლა ვინ სად მოუყვია? რეებს ლაპარაკობ წაი მიდი ჩვენ გდივანხებენ და ისე წაღანაც გააკვა ვერ მიხდი შენ თვალ. უხერხულ გადი ბიჭო ბიჭებს ყურადღება. კიდევ არ გააკვა ახლა. ხო მაგას გეუბნები ახალი რაღაცეებია. ლევან რა დამწვრი სუნი გაქვს რამე გარედან შემოდის, გარედან შემოდის. უხერხულ მაცააზე ვლაპარაკობ. არა რომ ღვციო და კოცონი დავანთე კალბას. რა კოცონი დაანთე მაგ? ეგრე შემოსასვლელში ნაცრისფერ მდივანს წოუბრიალე რა წეეკიდა იცი? რას აკეთებ ბიჭო ნორმალური ხარ წამო ბიჭო ვა ბენზინი არ დაგისხმია არ დამიფუჭო. რა ბენზინი არ დაგისხმია ბიჭო.